Magali pasabis gamo studentebs savlis apasuris gadaxta ujirt. Da onakhajomi im studentebtagan ert-ertia romelis universitets savlis gadasakhadis randomime tveze gadanatsilebis tkhonit mimartavs. Tevesamtan Ilia Sakhmtsipo universitetis studenti atskhadebs rom ojakhshi arsebuli finansuri problemebis gamo is mtliani tankhis gadaxtas verakherkhebs da ukve 3 tselia Ilia Unishi damkvidrebuli savlis gadasakhadis gadanatsilebis printsipit sargeblobs. Клиент არ შემეძლო თანხის გადახდა ოჯახური პრობლემების გამო ვერ ვახერხებდი და გადავწყვიტე ესე გამეკეთებინა დამეწერა განცხადება და მე უკვე მესამე წელია მიმართავ უნივერსიტეტს გრაფიკით გადახდის თაობაზე. Am მიმართულებით არსებულ პრობლემებზე საუბრობენ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში. ილიონის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადებით ბოლო პერიოდში გახშირდა იმ სტუდენტთა რაოდენობა, რომლებიც ადმინისტრაციას სწავლის აფასურის გადავადებისა რამდენიმე თვეზე გადანაწილების თხოვნით მიმართავენ. ზურაბ ჯავახიშვილის თქმით, სტუდენტების არამყარი ფინანსური მდგომარეობა ქვეყანაში არსებული რთული ეკონომიკური პროცესების ბრალია. ეს ალბათ ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებული სტუდენტებს და ალბათ უფრო ხშირად მათ მშობლებს უჭირთ აი ამ გადასახადის გადახდა ან ერთიანად გადახდა ძალიან ხშირად უნდათ განაწილება. ქვეყანაში გართულებულ მძიმე სოციალურ პრობლემებზე საუბრობს ილიას უნივერსიტეტის ლექტორი და საზოგადოებრივი კომუნიკაციების ექსპერტიც. არჩილ გამზარდიას განმარტებით ხელისუფლებამ ისეთი მოქნილი სისტემა უნდა შეიმუშაოს, რომელიც მიხედვითაც სწავლის აფასურის გადახდა ყველა სტუდენტს შეეძლება. მისივე თქმით, აუცილებელია მოიძებნოს სწავლის გადასახადის ალტერნატიული გზები გრანტების და სტუდენტების დაფინანსების სახით. სწავლის პროცესში თანხის დაბანდება, სწავლის შედეგების არასაკმარისობის გამო იწვევს თავისთავად კრიტიკულ და რთულ დამოკიდებულებას საკითხის მიმართ. ნებისმიერი თანხა, ნებისმიერი გადასახადი, როდესაც არის მოტივირებული, მის მიმართ დამოკიდებულება ბევრად სხვა არის.